რეზოლუციას, რომელშიც არის საუბარი საქართველოს საზოგადოებრივ მაუწყებელზე ზეწოლის ფაქტებზე, ლევან ბერძენიშვილმა სამწუხარო უწოდა. ჩვენს კითხვაზე აქვს თუ არა ამ ორგანიზაციაში მიღებულ დოკუმენტებს ფასი და წონა. პარლამენტარი კი პასუხობს, რომ მისი გუნდი ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას პატივს სცემს, თუმცა ეს არ გახდება მიზეზი იმის, რომ პარლამენტში შესული კანონპროექტის განხილვა შეწყდეს. დავოშიც, სტრასბურგშიც და თბილისშიც ტექსტის ამ ფორმით დამტკიცება ოპოზიციას დაბრალდა. Პირველი რეზოლუცია და პირველი შენიშვნები საქართველოს ახალი მთავრობის მისამართით სტრასბურგიდან. პრემიერ-მინისტრის გუნდს მედიის მიმართ დამოკიდებულების გამო აკრიტიკებენ. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა საქართველოში საზოგადოებრივ მაუწყებელზე ზეწოლის ფაქტებზე და პოლიტიკურ ორიენტაციაზე გავლენის მოხდენის მცდელობაზე მიუთითებს. ასამბლეამ წუხარებას გამოთქვამს იმის გამო, რომ რამდენიმე წევრი ქვეყნის ხელისუფლებამ ჩაანაცვლა საზოგადოებრივ მაუწყებლებში ხელმძღვანელები ხელისუფლების ცვლილებების შემდეგ, იმისთვის, რომ გავლენა მოეხდინათ ამ მაუწყებლების პოლიტიკურ ორიენტაციაზე. განსაკუთრებით შემაშფოთებელია, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი განიხილავდა საზოგადოებრივ მაუწყებლის შერწყმას კერძო მაუწყებელ მეცხრე არხთან, რომლის მფლობელიც მისი მეუღლეა, და განიხილავს მაუწყებელთან დაკავშირებით კანონის შეცვლას. ასამბლეა საზოგადოებრივ მაუწყებელში ჩატარებულ ინსპექციასაც ეხმაურება. პრემიერ-მინისტრის ნოემბერში გაკეთებული განცხადება მეორდება მეორე დებულებაშიც. ასამბლეა გამოხატავს შეშფოთებას მოულოდნელ ფინანსურ ინსპექციებთან დაკავშირებით საქართველოს საზოგადოებრივ მაუწყებელში, რომელსაც მოყვა აგრესიული პოლიტიკური განცხადებები ხელისუფლების უმაღლესი წარმომადგენლებისგან. პარალელურად კი სადავო შესწორებების შეტანა სატელერადიო მაუწყებლობასთან დაკავშირებულ კანონში. ეს ნაბიჯები კი წინ უძღოდა პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის განცხადებებს საზოგადოებრივი მაუწყებლის მეცხრე არხთან შერწყმის სურვილთან დაკავშირებით, რომელსაც პრემიერის მეუღლე ფლობს. მომხსენებლებმა კენჭის ღრამდე დარბაში რეზოლუციის ამ ფორმით დამტკიცების მიზეზებზე ისაუბრეს. მინდა გამოვხატოთ ჩემი მხარდაჭერა მეშვიდე და მეთერთმეტე შესწორებების მიმართ, რომლებიც საქართველოს საზოგადოებრივ მაუწყებელს ეხება. ის დაცული უნდა იყოს და არ შეიძლება რომელიმე პრემიერის ხელში აღმოჩნდეს. დებატებზე რეზოლუციას მხარი არ დაუჭირა და კოლეგებსაც იგივეს გაკეთება უშია ლევან ბერძენიშვილმა. მე წინააღმდეგი ვარ. საქართველო არ იყო ნახსენები მოხსენებაში და ვითარება ქართულ მედიაში არ იყო საკმარისად შესწავლილი. ასე რომ ეს ფაქტი მოხდენს გავლენას მოხსენების სანდოობაზე და რეზოლუციაზე, რაც სამწუხარო იქნება. მით უმეტეს, თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს მნიშვნელოვანი საკითხია, მე ასამბლეას ვურჩევ არ მიიღოს შესწორება. ბერძენიშვილის მსგავსად მომხსენებლის მიერ დაყენებული შესწორება გააკრიტიკა ეძინეა რასიას წევრმა რობერტ შლეგელმა, რომელიც ნაშის ყოფილი ლიდერია. შესწორება, რომელიც შემოგთავაზეს მოულოდნელი იყო, ის არ იყო მკაფიო, ანუ ეხებოდა ახალშესულ ხელისუფლებას. ამ პროცესზე ასამბლეა შესაძლოა არ ქონდეს სრული ინფორმაცია. ამიტომ მე ვიყავი წინააღმდეგი, რომ ამ რეზოლუციაში ეს ჩანაწერი ყოფილიყო. ეს ყველაფერი უკავშირდება სააკაშვილის ვიზიტს სტრასბურგში. დარბაში ხმათა უმრავლესობით რეზოლუცია თავდაპირველი ფორმით მიიღეს. კრიტიკის მიუხედავად დარბაზიდან გამოსული ბერძენიშვილი საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების განხილვისა და მათი მაინც მიღების აუცილებლობაზე საუბრობდა. ბერძენიშვილი ფიქრობს, რომ პრემიერის განცხადება ჯერ საქართველოში და შემდეგ ევროპაში არასწორად გადათარგმნეს. უმრავლესობის წევრი დოკუმენტს ოპოზიციონერი კოლეგის გიორგი კანდელაკის აქტიურობის და ასამბლეის წევრებთან ნაცმოძრაობის მეგობრობის შედეგს უწოდებს. მე ვესწრებოდი იმ სხდომას, როცა კანდელაკი ნადარება და იმან თქვა, მე ამ კაცს ვენდობიო, იუხანსონმა თქვა კანდელაკზე. ეს ხდებოდა განათლების, მეცნიერების, კულტურის კომიტეტის ხმაზე. როდესაც გვეუბნებიან საყვედურს, რომ კანონს ნუ განიხილავს საქართველოს პარლამენტიო აპატიებს, მაგრამ საქართველოს პარლამენტის პირდაპირი დანიშნულება განიხილოს კანონები. ოპონენტის მიერ გამოთქმულ მოსაზრებას არასერიოზული უწოდა თავად გიორგი კანდელაკმა. დავით ბაქრაძემ კი საკანონმდებლო ორგანოს მაუწყებლის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის განხილვის შეჩერებისკენ მოუწოდა. საუბარი იმაზე, რომ კიდევ ძველი ჩვენებაზე დაბრუნება, რომ შეცდომაში იქნა შეყვანილი ამ ხელ ავტორიტეტის მქონე ასამბლეა, სადაც ამდენი დეპუტატი არის, მე ვფიქრობ, არის წარმოუდგენელი და ამ აზრის გამომთქმეს აყენებს, უბრალოდ რომ ვთქვათ, არასერიოზულ მდგომარეობაში. მე ნამდვილად იმედი მაქვს, რომ ახალი ხელისუფლება გაითვალისწინებს ამ რეზოლუციის ტექსტს და განწყობას, ვინაიდან ასე ჯობია მათთვისაც და ქვეყნისთვისაც, და ნამდვილად იმედი მაქვს, რომ მთელი რიგი ის ნაბიჯები, რომელიც ნაწილი უკვე გადაიდგა და ნაწილის გადადგმა იგეგმება საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით. იმედი აქვს, რომ ეს ნაბიჯები არ გადაიდგმება და იქნება გაუქმებული. დოკუმენტში გაკრიტიკებული პრემიერი რეზოლუციას დავოსიდან, ფინანსთა მინისტრი კი თბილისიდან გამოეხმაურა. კარგი გამოსავალი მქონდა ნანახი, რომ ჟურნალისტები არ დაჩეინებდნენ უჩაში
და მთელი აპარატურა და რაც კი არსებობს და მეცხრეარში ყველაფერს შეხვნიდი პირველ არხს. რა იყო ამაში აგრესიული, მე ვერ გამიგია. Ну, რაც ხდება დღეს საქართველოში გასაგებია, რომ ისევ სიცრუის გატანას ახერხებენ ნაწილობრივ და სამწუხაროა, რომ ევროსაბჭოში შეიტანეს ეს სიცრუე, ჯერ კიდევ ახერხებენ მოტყუებას ევროპელებს და ამერიკელებს. საზოგადოებრივ მაუწყებლებს არც ერთი წამი არ შეცვლია ხელი მუშაობაში, არც ერთი გადაცემა არ შეფერხებულა, არც ერთი მიმართულებით არანაირი პრობლემა არ ყოფილა. დღესაც გრძელდება საზოგადოებრივ მაუწყებლებზე შემოწმება და მე ვერ ვიტყვი, რომ ეს არის რაღაცა ფორმა, რომელიც მიუღებელია საზოგადოებისათვის. კანონპროექტის განხილვა, რომელიც მიღებამდე უკვე კრიტიკის საგანია საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან, მაინც უნდა გაგრძელდეს. ასე მიაჩნიათ მის ავტორებს და პარლამენტარებს საქართველოში. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შემოტანილი საკანონმდებლო წინადადება და ჩვენ არავითარი უფლება არ გაგვაჩნია, რომ მის ფართო განხილვებზე უარი ვთქვათ. შეშფოთება ევროსაბჭოსი არის გასათვალისწინებელი, მაგრამ ეს შეშფოთება უნდა გაითვალისწინოს პოლიტიკურმა სპექტრმა საქართველოსი, როგორც მართველმა ძალამ, ასევე ოპოზიციურმა ძალამ დღეს, რომ ასეთი მექანიზმები არ უნდა არსებობდეს. საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის თავმჯდომარეს მიაჩნია, რომ სტრასბურგში მიღებული რეზოლუცია ნატოს საპარლამენტო ასამბლეაზე დამტკიცებული დოკუმენტის გაგრძელებაა. კლიანად და სავსებით ეთანხმება ჩვენს პოზიციას, მეგულისხმობ საზოგადოებრივი მაუწყებლის პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება ამ ეტაპზე არ იქნებოდა სწორი და შეიძლება იქნას ახმული როგორც სარედაქციო ზეწოლის ფორმა. უმრავლესობის წევრების აზრით ისინი შეძლებენ ევროპელი კოლეგების დარწმუნებას იმაში, რომ მათი მიზანი მედიის არათუ შეზღუდვა, არამედ პირიქით გათავისუფლებაა. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ მუშაობა ზამთარში ამით დაასრულა. პარლამენტარები უკვე გაზაფხულზე შეეკრიბებიან. აპრილის სესიაზე მოწვეულია საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბიზინა ივანიშვილი ორმხრივ შეხვედრებს გამართავს და ამ დარბაზში სიტყვით გამოვა. მადლობა, ქეთევან ქარდაბას საუბრობდა სტრასბურგიდან მოამბის პირდაპირ ეთერში.